რასაც თქვენ ახლა აქ ხედავთ არის მინიატურული უცხო პლანეტელების მინიატურული ხომალდი, რომელიც მინიატურული პლანეტიდან მიფრინავს. რაღაც პლანეტას იკვლოდნენ, მორჩნენ კვლევას და ახლა მიფრინავენ ამ პლანეტიდან. რაღაც მომენტში, როცა მათი სიჩქარე იყო 4 მეტრ წამი, მათ გადაწყვიტეს სისტემის შემოწმება, დაინტერესდნენ, მოიცა, ხომ დავაღწევთ ამ პლანეტას მართლაც თავს. და გადაწყვიტეს შემოწმებინათ, როგორ გამოიყურება მათი ხომალდის მდგომარეობა, როგორია. კიდევ ისიც აღნიშნოთ, რომ 2.9 კილოგრამი არის მათი massa ხომალდიან უცხოპლანეტელებიან საწვავიან ყველაფრიანად. და დაინტერესდნენ, ესე იგი, როგორ ვითარებაში არიან. ოღონდ სიჩქარეს და ასე შემდეგ სხვადასხვა რაღაცას ზომავენ ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკით. ანუ რეალურად სიჩქარე აინტერესებს თავიანთი, მაგრამ ამაზე ინფორმაციას იღებენ ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკიდან. ოღონდ ეს ძალა რეალურად რაც აქ არის ჯამური. ჯამური ძალა. ანუ აი ყველაფერი რაც კი მოქმედებს ამ ხომალდზე რაღაც ძალით, აი ეგ არის გათვალისწინებული აი ამ ჯამურ ძალაში. რაღაცნაირად ეგეთი მაგარი სისტემა აქვთ, იმიტომ რომ განვითარებული უცხოპლანეტელები არიან. ესე იგი, აკვირდებიან აი ამ ძალის დროზე დამოკიდებულებას და აინტერესებთ, თქვათ, აი, როცა, ანუ რა იქნება ჩვენი სიჩქარე, როცა თქვათ, გავა 9 წამი, ანუ ტოლია 9 წამ მომენტში, როგორ გამოიყურებაო ჩვენი სიჩქარე. ეგ აინტერესებთ. ახლა, რომ დააკვირდნენ ამ გრაფიკს, აღმოჩნდა, რომ მიიღეს შემდეგნაირი შედეგი. 0 მომენტიდან, ანუ თუ ჩავთვლით, რომ აი ეს არის 0 მომენტი, აი როცა აი აქ არიან, ამ მომენტში არიან, ტოლია 0 მომენტში, ხო? ეს არის 0 მომენტი. აღმოჩინეს, რომ 0 მომენტიდან 4-მდე, 0 წამიდან 4-მდე, 0 წამიდან 4-მდე ასე გამოიყურება გრაფიკი და შემდეგ 4 წამიდან 9-მდე გამოიყურება აი ასე. კარგი ბატონო. ახლა რას ეუბნება რეალურად ეს გრაფიკი ამათ საინტერესო? ნუ მოდი გავიაზროთ ერთი რაღაც, გავიხსენოთ ძალის იმპულსის ცნება და მივხვდებით ეს გრაფიკი რატომ ადგებათ ასე ძალიან. ძალის იმპულსი, რომელსაც G-ით აღნიშნავთ, ამ შემთხვევაში ჯამური ძალის იმპულსი, ეს არის ძალის მოქმედება გამრავლებული აი მოქმედების დროზე, ანუ ძალა გამრავლებული მოქმედების დროზე, ხო? და ამ შემთხვევაში ვიცით, რომ ეს უბრალოდ იქნება რამდენი არის ძალა. მოდი ნახოთ რამდენი არის ძალა, რომელიც მოქმედებს აი ამ ვითარებაში, ამ რაკეტაზე. გრაფიკის მიხედვით ეს ძალა არის, ну, вткват 0-დან 4 მომენტამდე თუ განвихილავ, вткват განвихილავ აი ამ მონაკვეთს დროის მოქმედების, მაშინ ძალა არის მუდმივად 3 ნიუტონი, ესე იგი ეს არის 3 ნიუტონი, ხო? 3 ნიუტონი. გამრავლებული, ну, დროის ცვლილებაზე, რაც არის 0-დან 4-მდე, ხო? ანუ ამ 0-დან 4-მდე დროის მონაკვეთში ნახულობა, ამიტომ 4 წამი. 4 წამი. ესე იგი იმპულსი, ძალის იმპულსი უпростоრად აი ამ მონაკვეთში არის 3-ჯერ 4, ანუ 12 ნიუტონ წამი. ხო? მაგრამ კიდევ ერთი რაღაც ვიცი, რაც რეალურად დამეხმარება იმაში, რომ სიჩქარეს დაუკავშირო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ახლა ცხადი არ არის. რეალურად ვიცი კიდევ, რომ ეს არის დელტა პს ტოლი, ანუ ეს არის იმპულსის ცვლილების ტოლი. და იმპულსი უბრალოდ არის მასაჯერ სიჩქარე. ესე იგი, მე თუ დავთვალე მთელი ამ გრაფიკის განმავლობაში, ანუ 9 წამის გასვლის შემდეგ, როგორი არის ჯამური ძალის იმპულსი, მაშინ შევძლებ მანდედან გავარკვიო, როგორი არის იმპულსის ცვლილება და გავარკვიო შედეგად, როგორი არის სიჩქარის ცვლილება, ანუ საწყისის სიჩქარე, რადგან ვიცი, როგორია საბოლოო სიჩქარე, ანუ ასე ფაინალ დავარკვათ, მოდი. Ну, ცხადია, massa ვიცი და ეგ ამბავი დამეხმარება იმაში, რომ იმპულსიდან პირდაპირ სიჩქარე გავიგო, ხო? ეხლა ერთ პრობლემას ვაწყდებით ოღონდ. ანუ აქ ძალა იცვლება. ანუ მე-4 წამიდან დაწყებული ძალა იცვლება და როგორ უნდა გავარკვიო, ანუ პირდაპირ ხოვერ გამომრავლებ უკვე ძალაზე, რომელიც აღარა მუდმივი, აქ მუდმივი ძალა მაქვს. აი აქ გამოვიყენებთ ერთ ასეთ ხრიკს. თუ დაუკვირდებით, აი ამ მონაკვეთზე f-ი გამრავლებული დელტა t-ზე არის, აი ეს f-ი გამრავლებული აი ამ დელტა t-ზე. ანუ პრაქტიკულად აი ამისი ფართობი ვიპოვეთ f-ის და დელტა t-ის გამრავლებით. ანუ სინამდვილეში აი ეს ფართობი არის ზუსტად ჩვენთვის საინტერესო ჯამური ძალის იმპულსი. ნუ აი ამ მონაკვეთზე ხარდია, ხო? ჯამური. ანუ ესე იგი, ეს იგივე არის რაც ფართობი. და აღმოჩნდება, რომ მხოლოდ ამ მონაკვეთისთვის კი არა, ზოგადად ასეა. და რადგან ზოგადად ასეა, მაშინ შემიძლია მომდევნო მონაკვეთისთვისაც გავარკვიო, მაგალითად, მე-4 წამიდან მე-7 წამამდე, უბრალოდ აი ამ ფართობს ვიპოვი რა არის და გავარკვიო როგორია აქ ჯამური იმპულსი. ესე იგი, ამას დავარკვათ ჯამური იმპულსი 1 და ახლა ვიპოვოთ ჯამური იმპულსი 2. იმან კი არა და ისევ იმპულსს უძახი. ჯამური ძალის იმპულსი, ანუ ეს J.
ესე იგი, ჯამური ძალის იმპულსი 2. ეს იქნება უბრალოდ აი ამ ისი ფართობი, აი ამ ფიგურის ფართობი, ანუ შემოსაზღვრული არის აი ამ გრაფიკით და ორი საზღვრით 4-დან 7-მდე, ხო? ესე იგი, ეს არის უბრალოდ 1 მეორედი, ანუ რადგან სამკუთხედის ფართობია. გამრავლებული ფუძეზე, რომელიც არის 7-4, ანუ 3. გამრავლებული სიმაღლეზე, რომელიც არის 3. ხო? ესე იგი, ეს გამოგვივიდა პრინციპში ცოტა აქეთ რომ დავწერო რა უჭირს, გამოგვივიდა 4 ნახევარი, ისევ ერთეულებს მივაწერთ, ნიუტონი წამე, ნიუტონ წამე. კარგი. და ახლა მესამე ნაწილი გავარკვიოთ, რაც ცოტა უცნაურად გამოიყურება, მაგრამ იგივე კანონები იმოქმედებს აქაც. ესე იგი, ეს მესამე ნაწილი ასევე სამკუთხედია და ეს ჯამური ძალის იმპულსი 3. ესე იგი, ეს ჯამური იმპულსი 3 ტოლი იქნება შემდეგი რაღაც. ეს იქნება 1 მეორედი, გამრავლებული, ნუ, ფუძეზე, რომელიც არის 2 და გამრავლებული სიმაღლეზე. ახლა სიმაღლეს დაუკვირდეთ, -2 არის სიმაღლე. და რეალურად მე უბრალოდ ფართობს ხომ არ ვეძებ, მე ვეძებ მართლაც ჯამურ ძალის იმპულსს და არა იმპულსი ვთქვი ისე. ჯამურ ძალის იმპულსს ამ მონაკვეთზე. და აქ, რადგან ვექტორული სიდიდეა, მიმართულებას მნიშვნელობა აქვს, ამიტომ თუ ეს არის -2, აქ ვითვალისწინებ რომ ეს არის -2. და გამრავლებული -2-ს. შესაბამისად, ჯამური ძალის იმპულსი 3 მივიღე რომ არის -2 ნიუტონი გამრავლებული წამზე. აი ეს. კარგი ბატონო, ეხლა ესე იგი, სამივე მონაკვეთზე ვიპოვე ჯამური ძალის იმპულსი, მაშინ სრული ძალის იმპულსი მთელ ამ 9-წამიან მონაკვეთზე იქნება მათი ჯამი, ანუ ეს იქნება 12-ს დამატებული 4 ნახევარი და დამატებული -2, ანუ გამოკლებული 2. რაც მაძლევს 14 ნახევარ ნიუტონ წამს, უბრალოდ ესე დავწერ პირდაპირ. ახლა რადგან გავარკვიე ძალის იმპულსი, სრული ძალის იმპულსი ამ მონაკვეთზე, მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს სრული ძალის იმპულსი, ანუ J და კიდევ G ქართული, ეს ტოლი არის დელტა P-სი, როგორც თქვი. აი ესე დავწერ, ანუ ტოლი არის P საბოლოს მინუს P საწყისის. ეს იგივე რაც M V საბოლოს მინუს M V საწყისი. ან გამარტივებულად M და ფრჩხილებში V საბოლოს მინუს V საწყისი. მაგრამ ახლა ერთი კითხვა ჩნდება, მოიცა რაკეტასთან მაქვს საქმე და ეგ ხომ საწვავს გამოტყორცნის რომ აჩქარდეს და წინ წავიდეს. მოდი დაუშვათ ჩვენ რომ ესენი ძალიან განვითარებული ტიპები არიან და ისეთი რაკეტა აქვთ რომ ძალიან ძალიან ცოტა საწვავს ძალიან დიდი სისტრაფით გამოისვრის და ამიტომ რეალურად მაინც კარგად ჩქარდება, მასა დიდად არეცვლება. შესაბამისად აქ მუდმივი მასა გქონდეს. ესე იგი გამოგვივიდა რომ ეს ჯამური ძალის იმპულსი მთელ ამ დროის მონაკვეთზე არის უბრალოდ მასა გამრავლებული V საბოლოს, რასაც ვეძებ, -V საწყისზე. ვესაწყისი არის აი ეს ტენულ მომენტში რომ 4 მეტრწამი ქონდა სიჩქარე ეგ. მოდი მაშინ გავარკვიოთ რა არის V საბოლოო. ესე იგი. Ну, ერთი ვარიანტი არის ჩავყარო რიცხვები და მე გადავანაცვლა, მაგრამ მოდი ჯერ მივიყვანოთ საბოლოო ფორმამდე და მე გადავანაცვლოთ. ანუ ეს გამოსახულება ორივე მხარე M-ზე რომ გავყო, მივიღებ რომ J ჯამური გაყოფილი M-ზე, ეს ტოლი არის V საბოლოს -V საწყისის. და ნუ აქედან გამომდინარე V საბოლო ტოლი არის J გაყოფილი M-ზე პლუს V საწყისი. და ახლა ჩავსვათ მნიშვნელობები. მივიღეთ რომ ეს არის 14 ნახევარი გაყოფილი 2.9-ზე და პლუს საწყისი სიჩქარე რაც არის 4. ახლა 14 ნახევარი გაყოფილი 2.9-ზე ეს იქნება 5, იმიტომ რომ 2-ჯერ 5 არის 10 და 9-ჯერ 5 არის 4 ნახევარი, ანუ ეს არის 5 პლუს 4, ანუ 9 მეტრწამი. მეტრი წამთან. ესე იგი, გამოგვივიდა რომ აი ამ რაკეტის სიჩქარე 9 წამის შემდეგ გახდება 9 მეტრწამი. ნუ უბრალოდ დამთხევა აცხადია ეს. მაგრამ უბრალოდ ეგრე გამოვიდა. ანუ რა გავაკეთეთ ჩვენ ესე იგი, ნახეთ გრაფიკი, რომელიც იყო ჯამური ძალის დამოკიდებულება დროზე და ვთქვით რომ თურმე ძალის იმპულსი რომ ვიპოვო, როცა მაქვს ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ეს უბრალოდ არის გრაფიკის ქვეშ არსებული ფიგურის ფართობი. და სხვადასხვა მონაკვეთზე ვიპოვე ფიგურის ფართობები, აქ უარყოფითი იყო ფიგურის ფართობი. რეალურად გეომეტრიაში კი არ გვაქვს უარყოფითი ფიგურის ფართობები, მაგრამ როცა გრაფიკზეა საუბარი, უარყოფით სიდიდეზე თუ ვამრავლებ რაღაცას, უარყოფითი ხდება, როცა ვექტორულ სიდიდეებთან მაქვს საქმე, ან თუნდაც არა მარტო ვექტორულებთან, გააჩნია რა ამოცანა. ამ შემთხვევაში გავითვალისწინო თუნდა რომ მართლაც უარყოფით სიდიდეზე ვამრავლებთ, ანუ ფაქტი არის რომ რაღაც x ღერძს ქვემოთა, ესე იგი საპირისპიროდ ხდება რაღაცნაირად მოქმედება, ანუ ეს უნდა შევიდეს აუცილებლად ამ გამოსახულებაში. ვიპოვეთ რა არის ჯამური ძალის იმპ
იმპულსი მთელი ამ 9 წამიანი მონაკვეთის განმავლობაში და ვთქვით რომ ეს არის ტოლი იმპულსის ცვლილების და იმპულსის ცვლილება მარტივად დავთვალეთ იმიტომ რომ მასა ვიცით და ვიცით საწყისის სიჩქარე.